ერთი ოჯახების კომუნალური დავალიანი ბინგო ქულა არ ამემატება 70000. ყველა მომხრე წინააღმდეგი არ არის 300. ყველა მომხრე და მიშენება. იმის ზემოთ 80000 ლარი. რუსთავის ადგილობრივი ხელისუფლებისათვის პრიორიტეტს წარმოადგენს განათლების სფერო და გამომდინარე აქედან რუსთავის მუნიციპალიტეტში არსებულ სოციალურ პროგრამებს დავამატეთ ერთი ახალი პროგრამა, რაც გულისხმობს უმაღლეს სასწავლებლის სტუდენტთათვის სოციალურ დახმარებას. პროგრამა მდგომარეობს შემდეგში: დახმარება გაეწევათ სოციალურად დაუცველ ოჯახებს 70000 სარეიტინგო ქულაზე ქვემოთ არსებულს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტებს, იძულებულ გადაადგილებულ პირთა ოჯახების სტუდენტებს და დახმარება გაეწევათ მხოლოდ 800 ლარის ფარგლებში იმ სტუდენტებს, რომელსაც აქვთ კარგი მოსწრება და მათი შეფასება იქნება A და B ეგრეთ წოდებული, ეს არის 81 ქულაზე ზემოთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდებისათვის ხარდაჭერა, რათა მათ მიეცეთ უფრო მეტი საშუალება, რომ მიიღონ კარგი განათლება, რაც ისევე ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის განსაკუთრებულ მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს.